Au, life-ი გამიწყდა მეგობრებო და ახლიდან შემოვედი რა მოკლედ ერთი სიტყვით ახლიდან დავიწყებ ყველაფერს. დღეს მთელი დღე ვაკეთებ ამ სავარძელს რა, ახლა გაჩვენებთ. აი ამ სავარძელს ვაკეთებ დღეს მთელი დღე. ესე დავახვიეს ძაფები და საერთოდ ჯამში ესეთი გამოვიდა. Გამოდის უფრო სწორედ. Ხო და ეს რო ესეთი გამოდის ლამაზი ხო? Ძალიან საინტერესო ლამაზი. Inspirația muahtina chemze, ai am hamak romelis gagupucha tagumada, dahia magram, am zapebis kadahra ru armindoda, ufresul samahsul trum konoda, konoda, koniho, movi picre se tiram, da lama zigama dismem koniho, erti si truit. Am შემოქმედების დროს მომაფიქრდა და ვფიქრობდი ასეთ რამეზე, რომ აი ნახეთ, როდესაც დედაკაცი და მამაკაცი ცალ-ცალკე მუშაობს. როდესაც დედაკაცი და მამაკაცი ცალ-ცალკე მუშაობს, ეს არის არასწორი და არაქრისტიანული ჩემი აზრით, იმიტომ რომ ეხლა აი ეს რო არ გაიკეთებინა ეს მთლიანად სავარძელი ჩემს მეუღლეს, ესეთი რამე არ მომიფიქრდებოდა, ხო? Ანუ შემოქმედების მომენტი არის ესეთი რაღაც რა. Თქვენ შეიძლება ეხლა თქვათ, რომ ჩვენ ერისკაცები ვართ, მაგრამ საერთოდ ჯამში, როდესაც ქრისტიანი გააცნობიერებს იმას, რომ ვნებას დაძლევს, ხო? Მე ვფიქრობ, რომ მას აღარ სჭირდება დედაობისა და მამაობის ცალ-ცალკე დაყოფა რა. Იმიტომ რომ თუ კი ჩვენ ისევ ერთმანეთს გავცალკევებთ ხო ქალებსა და კაცებს, მაშინ არ გამოდის რა ეგრე, იმიტომ რომ დაყოფილი ვართ და მთლიანობაში, მთლიან ჯამში არასწორად ვერ ვიქნებით შემოქმედი რა, ერთი სიტყვით ეს მინდა რომ ვთქვა. Რომ უნდა, ანუ ეს რა თქმა უნდა ქრისტეს მაგალითზეც ქალები და მამაკაცები რომ ერთად იყვნენ და მისი მოწაფეები ქალებიც და მამაკაცებიც რომ ერთად იყვნენ, ხო? Ეს ფაქტი სახეზეა, ხო? Რომ ერთად დადიოდნენ მის გვერდით და ერთად ცხოვრობდნენ და მათ არ ქონათ ის შეგრძნება, რომ აი ახლა მე განსაცდელში ვარ, რომ ქალი არის ჩემს გვერდით, ან გვერდზე ოდახში ქალს ძინავს და ან პირიქით მამაკაც ძინავს. აქედან გამომდინარე მე ვფიქრობ, რომ ეს დაყოფა დედაობის და მამაობის არის მცდარი. Იმიტომ რომ თუ კი ადამიანი ქრისტეს უერთდება, მაშინ ის უნებებს ძალიან ადვილად უმკლავდება რა. Და თუ კი ჩვენ კიდევ ან მამაობები ან დედაობები ჯერ კიდევ ნებების გამკლავებაში არიან, მაშინ ისინი დიდი ხან ან დიდი ხანს კიდევ მოუნდებათ ქრისტეს გაცნობიერება. Ამიტომ ჩემი აზრით რა ის არ არის რომ აი დაიყოს მამათა მონასტერი ცალკე და დედათა მონასტერი ცალკე, არამედ ჩემი აზრით ან გულწრფელი აზრით ფიქრობ რომ ისინი თუ შეერთდებიან და ერთად იქნებიან, იქ უფრო დიდი ჰარმონია და უფრო დიდი შემოქმედება იქნება ვიდრე ეხლა არის. Და რატო გეუბნებით ამას რა, არაერთ დედათა მონასტერში ყოფილვარ და არაერთ მამათა მონასტერში ყოფილვარ, როდესაც ან დედაობები ტიროდნენ სუცრემლებით, ან კიდე მამაობები არიან ცუდად. Ანუ რატო არის ეს იცით მეგობრებო? ქალური და მამაკაცური ენერგიათა გაცვლა აბსოლუტურად დაყოფილია და არ გამიკვირდება მე რომ ის დედაობები აბსოლუტურად ავად არიან და ან მამაობები ავადდებიან. Იმიტომ რომ ჩემი აზრით ეს არის არასწორი რაღაც რა. Ანუ სრულიად ენერგეტიკულად რო ვიმშელოთ, ხო? Წდარია ის რომ დედაობებსა და მამაობებს ყოფენ. ხო და თქვენ რას ფიქრობთ ამასთან დაკავშირებით? მაინტერესებს თქვენი აზრი. Თუ ანუ ლოგიკურად რომ ვიმშელოთ, ხო? Რა თქმა უნდა, იქნება პედოფილიის რა ქვია, მამათმავლობა იმაში. მამათმავლობა იქნება და დედათმავლობა კიდე იმაში, მონასტრებში, იმიტომ რომ მათი ენერგეტიკული ველი აბსოლუტურად დათიშულია ბუნებრიობას. ბუნებრიობა კიდე ის არის, რომ ერთად მუშაობა შეგვეძლოს რა და ეს არ იყოს ის რომ თქვა აი ახლა მე განსაცდელი რო არ მქონდეს, გამცალკევდე
mama cățe biscan, an deida cățe biscan. De bine trăși așa cum ai. Mizerăm un sărăt. Xoda, esia mă coprivon, esă gătchi. Gradeli ararizac. Cani azi mai interesat să mă magazin de găsire bitera. Cristian, adamiani, principiul cansat să dezvălui un adulat nu am clau de podes. Ic de dau îți xorobstu, mama o xoș, înscurit principiul magaz. Și unde a credut i adamian sugur să adamian zara calat de gătșat. Rodis a zucă Cristes șeuert. Iar Cristes Cristes tânăr șerte bolii me magazin macra sau baritore. Tu eha ceula briv xorobas miu abidam. Cel mai არის ქრისტე Criste. Da, mașin Criste, tăuș mătușa pe vis, mama câte psalke, da, genim de da, de da câte psalke, da. Las picot cu el. Chiar uite, ce Calz, ყოველთვის ჭირდება მამაკაცის ხელი და მამაკაცის ყოველთვის ჭირდება ქალის ხელი. Ეს იმ მარტო ისე კი არა ოჯახურ საქმეებში. Საერთოდ შემოქმედებით საქმეებში ეგრე არის რა და როდესაც ადამიანი შემოქმედია, ახლა ქრისტიანი შემოქმედია. ქრისტე აშკარად შემოქმედი იყო და ღმერთით შემოქმედია, რომ იცოდეთ. Მისი მამა, ანუ ქრისტეს მამა და რა ვიცი ახლა ღმერთს არ ამგონია რომ კაცები და ქალები ცალცალკე დაეყო და ონ ცალცალკე ოთახებში გაენაწილებინა. Აი ეს საკითხი გასარკვევი არის რა. Არ ვიცი რამდენად მართებულია ის რომ დედაოებსა და მამაოებს აცალკევებენ და სხვადასხვა ადგილებში აცხოვრებენ. Ანუ დედათა მონასტერი და მამათა მონასტერი დაარქვეს. Ანუ აშკარად გაყოფა არის ეს ადამიანების. Seriozuli că da copa are, zic că bolujam să arici nebiano, ceoli da cumrebiu, dar zic că îmi da copilul că ați văd da cale, băt, tu rogor gavi gote situația, rogor gavi că, an ceoli bida cumrebiu arici nebiu, ne simas nici nasrom, agarici ne bara să ciro ucat rauat, agarici ne bara să ciro în nebebis cam clavă, băt, agarici ne bara să ciro isrom, ceon vii picrot eha xorciele baza da. Tu ხორციელება დათმო ყველა მონაზონმა, მაშინ რაღაცა უჭირს, თქვათ. Მონაზონებმა ერთად იცხოვრონ, თუ კაცებმა თუ ქალებმა. Ესე იგი, მაინც განსაცდელში არიან და მაინც ვერ შეერთებიან ჯერ ბოლომდე ქრისტეს, ხო? Ხო ეგრია. Თქვენ რას ფიქრობთ, მაინტერესებს, რა ძალიან მაინტერესებს, იმიტომ რომ მთელი დღე, ანუ მთელი დღე არა, მაგრამ ეხლა ფიქრობდი ამაზე, როცა შემოქმედების ამპლუაში ვიყავი, ვფიქრობდი, რა საკითხია ეგ, არასწორი საკითხია, მე მგონი, რომ ხო. Ყველა რას ფიქრობთ? გიფიქრიათ ამაზე? Ასეთ რაღაცას. Განა იმას ვიძახი, რომ აი ახლა ახტნენ და ყველა ერთად გაერთიანდნენ. Არა, უბრალოდ რომ დაფიქრდნენ ამ სიტუაციაზე. Ახლა მე რამაც დამაფიქრა, რომ რატო არ შეიძლება თქვა ქრისტეში გაერთიანებული ადამიანი უკვე ქრისტეში გათვითცნობიერებული ადამიანი, უფრო სწორედ გაერთიანებული ადამიანი ერთად ცხოვრობდეს მონაზონის და დედაოს და მამაოც, იმიტომ რომ მათში ხო ნება წესით აღარ უნდა იყოს. Მე SMS-მის რა. Nonatre mșudobis. Rogorhar. Me SMS mis, ce mă cargebo, Cristiano, baro, i șens gurdit ro mama ca ținaus, an șens gurdit ro de la ca țic, nebebi agarizul, ba tu kiti Criste și har gaertie nebuli, da tu kiti romi șeni kmarian soli araris. An uhte bitraze max au bari, ho, ho, soret gamut, ho, imazr srat. Mindea rău dau apixilor, da? Ho, da. Ho, gide. Trebuie să rat om om apic, da, este tiragat ca mic e tepina, e ceit. Gușin da, mi-ți scret, mi-e da ce mă bau și opam. Am hamak este așa, da, am savarțelis ca e tepa. Ho, da. Ise șeu, că e viro.
ხოქეობნებით მთელი დღე ამას ვაკეთებ და თან არ მომწყინდა. ესე ვახო ძაფებს სხვადასხვა ფერებად. აი ნახეთ, გაჩვენოთ. ეგ ყრია ძაფები, აქაც ძაფები. აი ეს ამაკი დავშალეთ და ეს შემოქმედებითი პროცესი ძალიან მომეწონა. გამართო. ხო და ამ ეს რას ქსო? არ ქსო, ვამკობ თუ რა ვიცი რა ქვია, ვაცმევ. სავარძელს ვაცმევ ძაფებს. ხო, ნუ შემოქმედებით მომენტში ძირითადად მოდის ჭეშმარიტად აზრები რა, ჭეშმარიტი აზრები და ფიქრობ არც თუ ისე ურიგო იქნება თუ დაფიქრდებოდა საეკლესიო პირები, დაფიქრდებოდნენ საეკლესიო პირები ამ თემაზე, რაც ახლა ვთქვი მე რა. დედაობები და მამაობები რო არიან დაყოფილი. პრინციპში აი ქალისა და მამაკაცის ზე მაღალ ასტრალებში ყოფნა, ხო? აი მაგალითად როდესაც ქალი და მამაკაცი ერთად დგას, იქ სულ სხვა ენერგია წარმოიქმნება. არ ვამბობ მე ხლავ ნებას რა. შემოქმედებითი ენერგია წარმოიქმნება, ვიდრე მხოლოდ ქალები რო არიან. აი ძალიან და ჯოჯოხეთურ მე წარმომიდგინე ძალიან ჯოჯოხეთში არიან დედაოები, იმიტომ რომ მათთვის მნიშვნელოვანი და საჭირო არის ის, რომ გქონდეთ ასევე ის შესაძლებლობა, რომ ისინი ხედავდნენ მამრ პიროვნებებს რა, იმიტომ რომ ამ დროს სულ სხვა ენერგია წარმოიშობა, ის გაძლევს ენერგიას და გმატებს სიხარულს და რა ვიცი, ფიქრობ არა მხოლოდ სიხარულს, არამედ რაღაცა თანაგრძნობას, არ ვიცი, რაღაცა ის სხვა არის, როდესაც მამაკაცი არის შენს გვერდი და ისიც შემოქმედია და არა მხოლოდ შემოქმედი, არამედ ღვთისნიერი რა, ეხლა მე აი ისეთ ხალხზე არა მაქვს საუბარი, ვისაც ვნებები აწუხებს. სალამი ნონა. ხო და წესი დედაობებს და მამაობებს ვნებები ხო აღარ უნდა აწუხებდეთ არა, და ჩვენ ხო მაგაზე უნდა ვივარჯიშოთ, რომ აღარ გვაწუხებდეს ვნებები და აღარ ვიყოთ ცოლები და ქმრები და არ ქონდეს მაგაზე საუბარი. ხო ქრისტე როგორც ამბობს, მოვა დრო და დალოცავენ იმ ქალსო, რომელიც არ შობს შვილსო და არ მისი ძუძუები არ გამოკვებავენ ბავშვებსო რა. აი ამ ხალხს დალოცავენო ასეთ ხალხს და ეხლა პრინციპში მიუყვართ იქითკენ, რომ საბოლოო ჯამში მთლიანად უნდა შეჩერდეს, ბოლო ჯამის დროს მთლიანად უნდა შეჩერდეს ეს ვნება, იმიტომ რომ ვერც ერთი ადამიანი ხორციელი ვნებით ვერ შევა სასუფეველში, ხო? ხუასია მეგობრებო, ხუასე ამბობს ქრისტე, თუ ვცდები. მე მგონი არ ვცდები, მაგრამ ზუსტად მასე ამბობს და ყველგან მაგას ვკითხულობ, რომ ბოლო ჟამ, ანუ სასუფეველში ვერ შეხვალ თუ არ მოიცულებ გვამის სიყვარულს. გვამის სიყვარული კიდე არის ის, რომ ხორციელი ვნებები გამოძრავებს და ხორციელი იმ სურვილები. ხო და ესეა ჩემო კარგებო რა. იფიქრეთ მაგაზე. მე კიდე რო დავამთავრებ ამ სავარძელს, გაჩვენებთ როგორი გამოვა და საერთო ჯამში რა გამოვა. ეხა დაგიმშვიდობებით, იმიტომ რომ უკვე აცივდა და მეც უნდა შევიდე სახლში. ხო და თქვენი პასუხები გამეხარდება, თქვენ რას ფიქრობთ მაგასთან დაკავშირებით რა. უნდა იყვნენ თუ არა დედაობები და მამაობები ერთად და მოღვაწეობდნენ ერთად, ვიდრე ცალ-ცალკე და საცოდავად გამოკეტილი დედა ქალები ცალკე და კაცები ცალკე. ეს ხომ ღვთისგმობა არის, მე მგონია რომ ეს ღვთისგმობა არის რა. და კიდევ ერთხელ მიმეორებ რა, ადამიანს ვნებები აღარ აწუხებს, რატო უნდა დაიყოს ან ქალად და ქალებად და მამაკაცებად, ან კიდე მარტო მამაკაცებად და ხო, ნუ რატო უნდა დაიყოს, მე ვერ ხვდები რა.
Ესიც ნებები როცა არ არის და ამ სიმაღლეზე ხარ სულერების მაშინ კი იქნებოდა შესაძლებელი და კარგიც ალბათ რადგან ქალი და კაცი ენერგია ერთად ძლიერია თუმცა ეს ჩემი ადამიანური აზრია მარტო ხო ნონა მაგას ვამბობ რამეც ქალი და კაცი ერთად ყოველთვის ძლიერია და ეს დაყოფილი არაფერი არ არის ძლიერი მით უმეტეს როცა ამბობენ მონაზვნები რომ ქრისტეში არიან უკვე და ქრისტეს მიუძღვნეს თავი თუ ქრისტეს მიუძღვენი თავი მაშინ რა პრობლემაა რომ ყველა მინც ქრისტეს მიუძღვნა თავი ერთად იმოღვაწეონ რა იმიტომ რომ ის ენერგეტიკული ჩვენ მარტო ფიზიკურ სხეულს ხარ ვატარებთ ჩვენ სამშვინოელიც გვაქვს ის ენერგეტიკული გაცვლა მნიშვნელოვანია ენერგეტიკულად შევსება ერთმანეთის რა ვიცი მე ესე ვფიქრობ რა ჩემი გამოცდილებიდან მე ესე ვფიქრობ და დანარჩენმა ეხლა ბერებმა თუ ამდეს ვერ მიხვდნენ იმათ მაშინ ძალიან ბევრი აკლიათ ქრისტემ და მე მგონი რა თუ ვერ მიხვდნენ იმას რომ ენერგეტიკულად რამდენად ივსება ადამიანი როდესაც ბნებების გარეშე მამაკაც და დედაკაცი ერთად დგას მოდი ეხლა დაგანახებთ აქედან აი ამ ხრიდან როგორ გავაკეთე დღეს ჩემი შემოქმედება ხო ამაზია ამას ეხლა ჩავსვათ ამაში ესეთ მეორესაც გავუკეთებ და მე მგონი ლამაზი გამოდის ეს ერთი მხარე. აი, შედარება რო გავაკეთეთ რა მე ესე ვიტყოდი. ეს მხარე არის ქალები და მამაკაცები დაყოფილი და ეს მხარე არის ქალები და მამაკაცები ერთად გაერთიანებული ქრისტეში. მე ეს ვხედავ სამყაროს რა, მართალი გითხრათ. ფერადი და ჟანგიანი. აი, ზუსტად ეს შედარება არის მე მგონი და რაც მინდა რო თქვა. ხო და აი ესეთი ფერადი შეიქმნება, როდეს ნონა, რა ვიცი, მე მგონი მარტო ჩვენ ხედავთ ასე კი, ანუ ადამიანები, რომლებიც გაცნობიერდნენ ქრისტეში და რომელთაც ენერგეტიკულად იმუშავეს, შემცვიდა. ენერგეტიკულად იმუშავეს იმაზე, რომ ქრისტეში გაერთიანდნენ და რა არის ქრისტეში გაერთიანება, რო გაიგონ ეს ადამიანება სწორედ უბრალოდ ძალიან ბევრი დაფიქრება სჭირდება და კრიტიკული მიდგომა კი არა. აი გულითადი მიდგომა რა, გულს რო დაეკითხონ და ისე. წავით რა შემცვიდა, ახლა მეგობრებო რო გავცვიდები ისე. ალბათ თქვენიც ისე რეფლექტირებთ ერთხელ.